პოლიტიკაში ქალთა როლის გაძლიერებაზე და 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში მათი მონაწილეობის ხელშეწყობაზე იმსჯელეს დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში იმერეთის რეგიონის გენდერული ქსელის წარმომადგენლებმა. შეხვედრაზე განიხილეს ორგანიზაციის მიერ გაწეული საქმიანობა როგორც ქალაქის, ასევე მხარის მასშტაბით. პოლიტიკაში ქალთა როლის გააქტიურებასა და საპარლამენტო არჩევნებში კვოტების გაზრდის აუცილებლობაზე საუბრობენ ის საზოგადოებრივად აქტიური ქალბატონები, რომლებიც თვლიან, რომ იმერეთის რეგიონ ში არსებული მდგომარეობა გენდერული თვალსაზრისით კიდევ ბევრ ძალისხმევას საჭიროებს. გენდერული ქსელი ქალთა პოლიტიკაში გააქტიურებაზე მუშაობას განაგრძობს. ჩვენ მოწვეული ყავს იმერეთის ყველა რეგიონიდან ის ქალბატონები, რომლებიც თავიანთ მუნიციპალიტეტებში სხვადასხვა სფეროში წარმატებულები არიან. გვინდა რომ შევაჯამოთ ორგანიზაციის მუშაობა და მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის მეტი ქალი ვიხილოთ სიებში. დღეს აქ ჩვენი თავშეკლის მთავარი მიზანი არის იმ ლიდერ ქალთა რომლებმაც უკვე დაიმკვიდრეს პოლიტიკაში თავი, ან ისეთი ქალები, რომელთაც უნდათ ხვალ მოვიდნენ პოლიტიკაში, ერთმანეთს გაუზიარონ ამ წლის განმავლობაში, თუ რა სიძნელეები გადაიტანეს, რა გამოწვევები აქვთ და როგორ აპირებენ ამ გამოწვევებთან მუშაობას. ქალი პოლიტიკაში, ეს იქნება უფრო დამთვარი პოლიტიკა, უფრო პრინციპული და უფრო ჰუმანური. და მივესალმები ნამდვილად გენდერული ბალანსის დაცვას პოლიტიკაში და მომავალი არჩევნებისთვის თუ კი გაითვალისწინებენ ამას, ეს იქნება შემდგომი ჩვენი საქართველოს გაძლიერების, გამტკიცების და ევროპულ ოჯახში უფრო ღირსეულად შესვლის საწინთა.